მდინარე წლის 30 დეკემბერს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა გამოავლინეს და აღკვეთეს საქართველოში ნარკოტიკული ნივთიერების შემოტანის კიდევ ერთი უმსხვილესი ფაქტი. პოლიციის მიერ ამოღებულია 157 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, რომლის საბაზრო ღირებულება ეგრეთ წოდებულ შავ ბაზარზე დაახლოებით 50 მილიონ ლარს შეადგენს. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეზენა შენახვის, ასევე საქართველოში უკანონო შემოტანის ბრალდებით დაკავებულია ირანის რესპუბლიკის მოქალაქე. გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებებით დადგინდა, რომ სატვირთო ავტომობილი საქართველოში მეზობელი ქვეყნიდან საბაჟო გამშვები პუნქტის წითელი ხიდის გავლით შემოვიდა. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებმა სატვირთოს მისაბმელი სპეციალურ სამალავში აღმოაჩინეს. 157 კილოგრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის გადატანას მარმარილოს ფილებით ცდილობდნენ. სისხლის სამართლის საქმეზე აქტიურად გრძელდება ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებები აღნიშნულ ნარკოდანაშაულში ჩართული სხვა პირების დადგენისა და მათი სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებაში მიცემის მიზნით. საქართველოში ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის ეს უმსხვილესი ფაქტი ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის და შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის თანამშრომლებმა ერთობლივად გამოავლინეს, რისთვისაც მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო მათ. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 და 262 მუხლებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდეან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში 24 საათის განმავლობაში ვაგრძელებთ ბრძოლას ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ. დიდ ყურადღებას უთმობთ ნარკორეალიზატორების გამოვლენას და მათ დასჯას კანონის სრული სიმკაცრით. მხოლოდ ბოლო 7 თვის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ აღკვეთილია ქვეყანაში ნარკოტიკული საშუალების შემოტანის ათეულობით ფაქტი და ამოღებულია რამდენიმე ასეული კილოგრამი ნარკოტიკი. ხოლო ნარკოდანაშაულისთვის ჯამში დაკავებული და სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიცემულია 5000-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის 2000-მდე ნარკორეალიზაციაში ჩართული პირი.